მოვამზადოთ შესქელებული რძე, ეგრეთ წოდებული სგუშონი. შეეცადეთ მოერიდოთ ზედმეტ მავნე დანამატებს და მოვამზადოთ ჯანსაღად შესქელებული რძე სახლში. მომზადების წესი უმარტივესია. ერთ ჭიქა რძეს დავუმატე ერთი ჭიქა შაქარი, ვისაც ნაკლებად ტკბილი გინდათ, შეგიძლიათ შაქრის რაოდენობა დააკლოთ და 30 გრამი კარაქი. დავდგათ დაბალ ცეცხლზე და ვურიოთ განუწყვეტლივ, რომ არ გადმოვიდეს ქვაბიდან. მომზადებას დასჭირდება დაახლოებით 10-დან 15 წუთამდე. 10 წუთის შემდეგ უკვე დაიწყებს ბუშტუკების გაკეთებას, ადუღებას და აი 3-5 წუთის შემდეგ უკვე უნდა გადმოვდგათ გაზიდან, ცოტა შევაგრილოთ და ჩავასხათ რაიმე ჭურჭელში და დაველოდოთ გაცივებას. აი ესეთი გამოვა უკვე ადუღებული. გამოდის უგემრიელესი და ნაყიდთან შედარებით ბევრად ჯანსაღია, დანამატების გარეშეა და ძალიან კარგი ტკბილეულია ბავშვებისთვისაც. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა მეტი ასეთი ვიდეო რეცეპტისთვის. მადლობა.